Gabriel Mogesano, Bitetesh Yahari, Samze, Tornuga, Verenchula, Zestanertat. NDI Sakartvelos Mtavrobas Cinasarchevnut Politikuri Zalebis Tanabari Pirobebis Shekhmisken Moutsodebs Dres Amerikis Eronul Demokratiul Institutis Delegatsiam Vrtseli Angarishi Gamoakvernam, Sadats Avtorebi Cinasarchevnu Periods Aphasebn. Samartlien De Tavisvali Archevnebis Chatarebis Valdebuleba Administratsiuli Resursebis Gamoqenbis Faktebis Akveta, Egret Codebuli Maskeris Vadis Gazrda Anu Misi Archevnebis Shedegebis Gamoqhadebamde Dashveba. Es Aris Im Rekomendatsiebis Natsili, Romelsats Delegatsia Sakartvelos Mtavrobasa Da Parlamentsa Azlebs. NDI Angarishi Meretis Dapirispirebaze Tsesda Pak Zala dobri incident a dat aseps. The delegation is concerned about growing political polarization. Delegația șeșpotebas gamotkoams qveqanashi mzardi politikuri polarizatsiisa da politikur liderebs shoris konstruktsiuli dialogis titmis ararsebobis gamo. Politikuri mocinaagdegrebis gam tris khati shekna chveul praktikad iktsa. Informatsia politikurad motivirebuli zetsolisa da kampaniis tankhebis arasori kharjvis shesageb, aseve braldebebis sajaru mokhelebis mokhtamvis mtsdelobisa da administratsiuli resursebis gamoqenebis shesageb gzeldeba. Delegatsiis vizitis Goris municipalitetis sopel Mereci, განსხვავებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის ძალადობრივი ინციდენტი მოხდა, რასაც უნდა მოხვეს მიუკერძოებელი გამოძიება და დამნაშავეები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. NDI-ის დელეგაცია პარლამენტსა და მთავრობისთვის წარმოადგენს შემდეგ რეკომენდაციებს. Არჩევნების სამართლიანად ჩატარების ვალდებულება. ხელი შეუწყონ ყველა მხარის თანაბარ პირობებში ჩაყენებასა და საარჩევნო კანონმდებლობის თანაბარ გამოყენებას. Uzrumelkon companiei დაფინანსების კანონმდებლობის გამჭირვალე, თანაბარი და კეთილგონიერი გამოყენება. Maskeris კანონმდებლობაში დანერგვა პოზიტიური ნაბიჯია. Ასევე უნდა მოხდეს ამ პრინციპის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელების შესაძლებლობის განხილვა. NDI-ის ანგარიშის პრეზენტაციას არასამთავრობო ორგანიზაციები წესრებოდნენ. კამპანია ესშენ გეხებას წევრი ირაკლი მელაშვილი Maskeris ვადის გაზრდის შესახებ მოთხოვნას პოზიტიურად აფასებს, თუმცა დასძინს რომ ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის დასკვნა მწვავე არ არის. Არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის შეფასებით კონტროლის პალატის მიერ დაკისრებულ ჯარიმებზე NDI მხოლოდ ზოგადი დიპლომატიური განცხადებით შემოიფარგლა. Ძალიან თავშეკავებული იყვნენ კონტროლის პალატის ქმედებების შეფასებაში, ჩემი აზრით. Ვფიქრობ, რომ ეს არის ახლა ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა, რაზეც უნდა გადავერთოთ, ზოგადად ამ კანონების მიღების შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ მოხდეს ძალიან სერიოზული ინფორმირება საერთაშორისო საზოგადოების. ხაზგასმულია, რომ არის ძალიან პოლარიზებული გარემო, აქვს ძალადობრივ ფაქტებს ადგილი და ამისათვის შესაბამის უწყებებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ დროულად გამოიძიონ აღნიშნული საკითხები, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზეც არის აქცენტი. NDI-ის ანგარიში შეაფასეს დღეს საკანონმდებლო ორგანოში. Თუ რა განცხადებებს აკეთებენ დეპუტატები ამერიკის დემოკრატიულ ინსტიტუტის ანგარიშზე, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. Deci parlamentul cu șia pasă să cană unde blorga, nu s-ar mai gândi la cu șia pasă să India și smir, da de buli, rogos, da spune bia sebe, recomandăție, bia rogos, martuele gundi ați hadeps, cu ko institute bi imis tu istrom arcev nebis, democratiu lobby schare schifos, magali, sakartolo și șeknilia, da este gamoc, da da soret, India și da spune și la ceheba, recomandăție bici, rogos, martuele gundi mișne, su ko gansas rulia imis kenrom, cu ko șeknil ma institute mau pro epecturat, da haris hianati mușaurat, ceheba opoziția, opoziția tu istrom, India și ყველა დასკვნა უნდა იქნას გათვალისწინებული ხელისუფლების მხრიდან, რათა არ მოხდეს სიტუაციის პოლარიზება. Principiul pozitiv este că pasă în abijebi romeli saris cadmuli din asarciuno gare moșe xazgaz mitari agnishnuli NDI-s moxene bashiro tadebitia siebis dazustebis komisiis mushaoba tadebitia kankatsreba regulatsiebis partiebis dafinanseban dakavshirebit tadebitia shepasebuli institutebis shekna magalit rogoz finansuri monitoringis samsakhuris shekna 5%-iani barieris gadalakhvis shemdeg partiebistvis fraktsiis shekmis shesazeblobis mitsema da ashebdo ukro zalyan obyekt Urgascuna, როგორც zugadat, საარჩევნო procese și epasepis, ასევე პოლიტიკური სივრცის, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში. ხაზგასმულია ის, რომ ქვეყანა კვლავ პოლარიზაციისაკენ მიემართება, რაც ნამდვილად არ წარადგება საქართველოს პროდასავლურ, პროდემოკრატიულ მომავალს. Ის, რომ ერთმანეთის ტრის ხატი შექმნა კვლავ არის ძირითადი იარაღი, ძირითად დაპირისპირებულ ძალებს შორის ერთმანეთთან ურთიერთობის გარკვევით.
მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი, რომელიც ერთ-ერთი წონიანი შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ გავლენიანი ორგანიზაციაა, საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ გაიზარდოს ასე ვთქვათ მასტკერის მოქმედების ვადა, სწორედ იგივე მოთხოვნა აქვს დღეს პარლამენტში და იგივე მოთხოვნა ჰქონდათ მეორე მოსმენაზე პარლამენტში ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, თუმცა მართველმა გუნდმა ეს ინიციატივა არ გაითვალისწინა, ინიციატივა კი შეეხებოდა იმას, რომ მასტკერის მოქმედების ვადა 60-დღიანი ვადა გაიზარდოს კიდევ 20 დღით, ანუ არხმების დათვლის და ასევე არჩევნების ოფიციალური შედეგების გამოცხადებამდე. მე ესეც შევაჯამებდი გითხოვით, აი რისი გეშინიათ, რომ არჩევნების დღეს და არჩევნების მერეც იყოს მსგავსი რეტრანსლაცია. რატო გეშინიათ ამის? რატომ მოვლე გეშინიათ თუ არა გითხარ, თქვენ საქართველოს გიყურებთ ახლა არ გეშინიათ? ნამდვილად ვერ დაგმირდებით, რომ ახლა ლამპიონებზე სიმღერას ავიწყებ, მაგრამ მინდა თქვა, რომ ბატონ ლევანსაც მოუწოდებს, რომ ნუ გეშინიათ ბატონ ლევან, არაფერი აქ ისეთი არ არის, ან რაც ან ლოგიკას იყოს მოკლებული, ან რაიმე ფორმით საფრთხეს ქმნიდეს პირიქით, ფიქრობ, რომ ვალდებულება უნდა მოიცავდეს მხოლოდ იმ პერიოდში, როდესაც აგიტაციაზე არის დრო გამოყოფილი, როდესაც მიმდინარეობს პარტიების მიერ თავიანთ მათი ხედვების წარდგენა საზოგადოებისათვის. ბატონო ბალიკო, მე ვიცით, თქვენ არაფრის გეშინიათ, იმიტომ რომ ომამდე ტანკისტი იყავით, მაგრამ მე მართლა მეშინია იმის, რაც შეიძლება ამ ქვეყანაში მოხდეს არჩევნების შემდგომ პერიოდში, და ერთ-ერთი მადესტაბილიზირებელი ფაქტორი შეიძლება მართლა გახდეს ის, რომ ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ალტერნატიულ ინფორმაციას იღებენ, უცებ ერთ მხარეს უკეტავ და შეიძლება გაჩნდეს შთაბეჭდილება, რომ ვიღაცა რაღაცა უმალავს, რაღაცა ფუჭდება, რაღაცა ყალდება, რაღაც ოქმები იცვლება და ამიტომ გაგვითიშეს, ხო? და ეს გახდეს თავისთავად მადესტაბილიზირებელი ფაქტორი. მეგობრებო, ნუ შევიყვანთ შეცდომაში საზოგადოებას. ყველაფერი დარჩება ისე, როგორც არის დღეს. ყველა სატელევიზიო არხი დარჩება ისე, როგორც არის დღეს. ნუ დასახავთ ისეთი თქოს მასკერის შეჩერების შემდეგ, პრინციპის შეჩერების შემდეგ, უცებ ქვეყანა აღმოჩნდება საინფორმაციო ვაკუუმში, არანაირ ვაკუუმში არ აღმოჩნდება და იქნება ზუსტად იგივე რეჟიმში, რა რეჟიმშიც არის დღეს. დღეს არის რიგ გარეშე სესიის, ასე ვთქვათ, ბოლოს ხდომა და უკვე შეიძლება ითქვას, რომ ამ მოწვევის პარლამენტი დღეს უკვე მუშაობას ასრულებს. დღეს დეპუტატებმა გამოიყენეს, ასე ვთქვათ, ტრიბუნა იმისთვის, რომ გაეკეთებინათ განცხადებები და გაეხთვარი შეფასებების და შეეფასებინათ 4-წლიანი პერიოდი, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ. ნაციონალური მოძრაობა, როგორც მართველი გუნდი, ის აღარ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში მომავალ საპარლამენტო არჩევნებში, მართველ გუნდში კი საპირისპიროს ფიქრობენ და ამბობენ, სწორედ ნაციონალური მოძრაობა ის, ვინც მომავალ პარლამენტში მართველი გუნდით უნდა მოვიდეს და ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს არის, თავად უნდა გადაჭრას. ეს არის საპარლამენტო უმრავლესობა, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა, განადგურების პირას კი არ მიიყვანა, თითქმის უკვე გაანადგურა ქართული სოფელი და საქართველოში მცხოვრები სოფლის მოსახლეობა. საერთოდ ერთი ნაბიჯი ვერ გადადგით ადამიანების დასაქმების კუთხით, რაიმე კონკრეტული მიმართულებების გადაწყვეტაზე. ერთადერთი გამოსავალი, რაც იპოვეთ, ადეკით თელ მოსახლეობას, რომელიც ცხოვრობს სოფლად, 58% ჩვენი მოქალაქეებისა, დაარქვით მათ თვით დასაქმებულები და მოიშორეთ მათი პრობლემები და უთხარით, რომ თქვენ არ ახართ უმუშევრები, თქვენ არ ახართ ეს ადამიანები, ვიზე ჩვენ სრულმა უნდა დავწიოთ, თქვენ ხართ თვით დასაქმებულები, იმიტომ რომ გაქვთ 9 ჰექტარი მიწა, დაამუშავეთ და მთელი წელი თურმე იცხოვრეთ იმითი. აი ესეთი საკუთარი თავის მოტყუებით თქვენ მოატყუეთ ჩვენი მოსახლეობის 50%, რომელიც ცხოვრობს სოფლად. იმეც გამოთქვა, რომ სხვა ქალაქები, ისეთი როგორც არის ქუთაისი, ბათუმი, ფოთი, რუსთავი, იქ არ ჩაგიშვებენ თქვენ სწორედ, იმიტომ რომ ამ ქალაქებს გინდათ მოატყუოთ 3 მილიარდ ლარამდე თანხა, რომელიც საბოლოო ჯამში დაждდება ახალი ქალაქის აშენება. ახალი ქალაქის წინამდეგი არავინ არ არის. ფული საიდან უნდა მოიტანოს, ბატონო ელდარ? ამიტომ გეკითხა, ამიტომ გეუბნებით, რომ ბათუმში, ქუთაისში ვეღარ ჩაყვა თქვენ დაფუსტო მოაკლებ, მაგრამ ლაზიკაში იყავით და გაერთეთ, იქ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კომფორტულად მოიწყობთ აპარტამენტებს. თუმცა ამისათვის აუცილებელია თავარი პირობა ხალხის ხარდაჭერა მოიპოვოთ, მაგრამ ვერა ქალაქები ჩამოთვალეთ, იმ ქალაქებში ნამდვილად ვერ მოიპოვებთ ამ ხარდაჭერას, სწორედ ამ მიზეზის გამო, რაც გითხარით. არა ბატონო ლევან, ჩვენ უნდა მოვიდეთ უმრავლესობაში იმისათვის, რომ როგორც პოლიტიკა, რაც არის ხელისუფლების ძალაუფლების ტექნოლოგიები, ისევე პროგრამული აღმშენებლობა, რაც ნიშნავს ფეხზე დაყენებას სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის, მთლიანად ეკონომიკის, არ წალეკოს მეოცნებეობამ და პოპულიზმამ, ისეთმა, რომელიც მარგალიტები თქვენს გამოსვლაშიც არის ხოლმე, მაგალითად ასეთი რამ, რომ თურმე ავანტყოფობა ტანჯვა იმიტომ არის, რომ ჩვენ ავართ ხელისუფლებაში.
Parlamentul sunt randeni metru ciu, că șeșmen e baze gavade, dresve, daci care bulice, si tu, că mesame mosmenit, mi-i grebze grețe de bulice, mast keris, anu saval de bulot, tranziti șesa, că canon proiect stau, că samostriani, mast keri, oficialurat, mocme de baze, daic, că smas șemdec, rat prezidenti, ga muat schadeb, sa se tu, că arcele bisric, cu că mai ne-am de samostrit, adreki, samostriani, mast keri, amocme de ba. Madloba Nodar, საკანონმდებლო de Blaurgan, Udan, ce mi-a colegat Nodar, ce a ceva sau brobda. Sakartvelo și Democratii, Gazar, ce nici drua, am sahat o debit statia, sprangul igamocema, lemon diacurneps. Europul lime de biromeli, schvak, opili, sapčuta, Republica, și samu calco sa zogadobi, ce amu calbi basuka, și de buda serios, vad, castru, ebulia, prezident Mihail Saakashvili, sub pro autoritarul lichme de bebiscamo. Am cura și Brussels, stumrops, es pacti, gamu, enebulium daikna, simis, twistrom, oreta, summit, lispar, debis, revoluții, lideri, auzile, blat, canumarton, isrom, vismam, tauroba, mundașet, scudos, machina, sebi. Octombrie s-a arce nebis falsificației stuis mimartaus. Statis autoris ganscha de bicete visum tavari sam zde sagașulis moțina de ge bizina Ivanișulia. Natcom este statiași. Statiași este sau baria bizina Ivanișulis stuis mocala ke obișam ortme va zida ciari mebze. Statis autoris Sir Graham Whitsonia. Is Europarlamentis sagare usakmita comitetis deputati da liberal democratebis. Ta reformatorebis Europoli partei schemțuanelia. Samegreloși stichia se brzuian, movarnil mahvarcov, ma samegrelos huti raioni da azarala, ali ojahepši, musahleba sahlepši se uvarda da zienda și da sa soplog zebi zugdidi dan pirda prieter și bolo informații, ce ms colega pata, laguila vasov taut pata, ramdgomare obam droistui samegreloși, dar aude no bizarali miatka z raions. Tiehtornike, zugdici, ahlahan șetgdat, uimatumca, tuhel musulma, varcopma, ramudeni mesopeli da zarala, saubari ari zugdidis soplevze, concretul, da tam de sopelia da zarale buli, tuimam da adidebul mandinare, mat alekes, sopli și da gzebi, da angrie, si debi, sahlevši, pirosa tulevze, ševarda, tali, ase da hupulia, șinauri prinuele, bitchovele, bi, sopli snagebo, bebiro, Lebit, am adamienes condat, ase veri dangreuli, ce e nahla șeguzilia, prita pira tersima uisminot, sopot jihaș care izda odișis cu drebit să sincrone, bisa ți sinia, am zaraza sa obroben. Și mi s-a șemuit la guarda auto e viars, maciuar, iar gaz, iar televizorul de arsara. Am izahat gândea și izde voda, ragaz, uzda hutia ta și larit. Da, ce am zgânt să devenim scurat că va arni acție. Agir că da, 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 nu ce nu, act aigo. Pe la feri, mici și parto vi taigo. Sama șolo, sam za hur, zustat hut sa de daure. Epsi sa ati ho, mosul iari, ho, zustat și sa ati helme ure daure, că da mi hra. Casule bi ariano, calvatone da vegar mi agneso. Tornike, ჩვენ ახლა რამოდენიმე წუთის წინ დაურეკეთ ზუგდიდის გამგებლის მოადგილეს თენგი შანავას, რომელმაც თქვა, რომ კომისია არის უკვე შექმნილი, სპეციალური კომისია, რომელიც ითვლის აი ამ ზარალს და რამოდენიმე დღეში ისინი დადებენ ზუსტ ციფრს, თუ რამდენია ეს ზარალი. ჩვენ ასევე ჯიხაშკაში შევესწარით ადგილობრივ გამგებელს, პაატა ებრალიძეს, რომელიც სწორედ აი ამ ზარალის დათვლას ახდენდა. ჩვენ შეგვიძლია ახლა გამგებლის კომენტარიც პირდაპირ ეთერში ვნახოთ. Din aret arciem, cadmovi de calabotit în data azi, am o sahlobi, sa calmi de momenti, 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 Zugdici, aramarta Zugdici, adres Stichia, aramed Samegrel, Sva Raion Epsit, concretul ad Gari Samkaros Arimot, Scotili Sopeli Obuji, Sarit Alenjihis Raion Sopeli, Hidi Romel Sats, Gari Samkaros Sopeli Ukavšir Deboda Ukwe, Changreulia, Aseve Stichia, Zinuareb, adres Martul și da Hobši, Chuen Ramodeni Metutitin Vela Paraket, Energo Pro Georgia, Arumad Gen Lobas, Dam Namati Informații, Tam Droi, Twist, Samegrelos, Atia Zemeti, abonenti, electroenergii, Garesia, Darcenili, Tumcah, Geniti, Samușa, Bimim, Dinare, Obs. Tornica? Madluba Pata, Stichi, Zungden, Cemi, Corespondenti, Pata, Laguila, Vasau, Brobda. Sakartvelos prezidentma Mihail Saakašvilima, Samegrelos, Mokhtarits, Aldi, Dobis, Gamo, Moulod, Nelat, Azerbaidžanis, Dedakalakši, Viziti, Šetskuita. Am Mishia Sahe, prezidentis, administrația, Jutreba, prezidentis, administrații, Simformații, Sakartvelos prezidenti, Bakoši, Grans, Montana, Porumis, Mușa, Obeši, Monet, Lobis, Misa, Rebatim, Obebuda. Kvernis, Pirueli, Piri, Bakoši, Ilha, Malie, Visada, Porumis, Tamput, Zneblis, Armas, Rulebeli, Tamš, Domaris, Jean-Paul, Carteronis, Piradi, Mitrovit, Šavida.
Tadrisquasia Hlebim, Tresdili Danchala Obnisapa, Rulo Policii, Narcologi, Urcent, Shim, Opebian, Coaliția, Cartulios, Nevis, Karta, care se referă Timonet, Ledamatim, Hardam, Cerio, Triperi. Isini operativul informației Saput, Zelzeda, Gavis Romlis, Mihadvit, Cartulios, Nevis, Evrebi, Narcoticulis, Ashuale, Bise, Mukme, Debisco, Shim, Opebodin. Narcologi, Urcent, Shichata, Rebuli, Shemot, Mebis, Shemdek, Maxis, Shinarcoticul, Inipsereba, Aramuachnat. Chala Obnisapa, Rulo Policii, Stanim, Opebian, Coaliția, Cartulios, Nevis, Raionul, Organizații, Armumat, Gendebida, Muktars, Partei, Evrebs, Hardam, Cerebze, Tashi, Nevis, Arapese, operativul informației s-a pus vreo narcotice și m-am mulțumit de ei. Anu, arapere, iaram o mi-i vida. Da, e grogor, se va da debit. Cartul Iotsnevis Cevrma, juristma Levan Kbilashvilma, jurnalistebtan Bidzina Ivanishvilistvis dakisrebul jarimasa da kartul jgupis aktsiebis daqadaghebaze isaobra. Kbilashvilis ganmartebit Ivanishvili ara samartlebrivi, aramed politikuri motivit aris dajarimebuli, shesabamisad igi arts tanxis gadaghtas apirebs. Rats shekhba kartul jgupis aktsiebis daqadaghebas juristis ganmartebit msgavs shemtkhoebshi unda movalis khoneba unda daqadaghdes movale Bidzina Ivanishvilia, shesabamisad kartul jgupis aktsiebis daqadaghebas ukanonoa. Moschidua cirdeba im țalas, romansat sacliam hardam cerebi, dar romlis popularobac leba diaris. Mașin rodesat coaliții șemtuevași ce am hedaut ucue, ceamok alibebul sahal homodraobas, moschidvis țina pirobar arsebos. Bidzina Ivanishvilis საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებაზე უარი უთხრეს. Სააპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების ლიდერი საჩივარი არ დააკმაყოფილა და ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით. ივანიშვილის ადვოკატები გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ და ხელისუფლებას სასამართლოზე პოლიტიკურ ზეწოლაში ადანაშაულებენ. ადვოკატები გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავენ. Bidzina Ivanishvilitan მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრის და არა კანონმდებლობას. Რო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო თავისი მართსაჯულების სისტემით სასამართლოს. ვაპირებთ თუ არა გასაჩივრებას, რა საკურველია ვაპირებთ? Gwesmis rog ești amasă actualii am formaluri xasiatii, mi-tru am sakartoloși damo ukidebeli sasamartlo ar arsebobs, agram ce namas mainz gavak etept, imi satis rom, mere eskolaperi gavasachirot uklevata datsi saartashoriso instancieebs. Cartul Iotsnevis, advocatebma coaliciaši, shemavali partiebis, dajarimebis shesakheb sasamartlos gadaqvetileba gaasachivres. Sakalako sasamartlos ganachens politikuri partiebis 2 milion nakhivari lari dajarimebas ukanonod miichneven otsnebis tsevrebi. Gadaqvetileba saapelatsio sasamartlo 48 saatis ganmavlobashi gamoidans. Cartul Iotsnevis advokati Sandro Baramidze ar gamoritskhovs rom saapelatsio sasamartlo mskhdomat khes vedanishtos. Kontrolis palatis okmis saputzvelze cartul Iotsnebashi shemavali partiebis sakalako sasamartlom 2 dghis tsin dajarima. Tulisi საქალაქო სასამართლომ დააკისრა აღნიშნულ სუბიექტებს 9.5 მილიონი ლარის დაახლოებით ბიუჯეტში გადარიცხვა და 2.5 მილიონი ლარის დაახლოებით ჯარიმის სახით გადახდა. ჩვენ ვიგაჩნია რომ ეს აბსოლუტურად უკანონო გადაწყვეტილება იყო და ამიტომ გავასაჩივრეთ. Ამურჩეველთა სიების დაზუსტების კომისია პროექტ კარდაკარის მონაცემების ელექტრონული ვერსიის ფორმირებას ასრულებს, როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე კომისიის მდივანმა ბადრი ნიაურმა განაცხადა. ამჟამად მიმდინარეობს პრობლემური მისამართების გადამოწმება. Უკვე შემოწმებულია 9-ზე მეტი მისამართი. ნიაურის განცხადებით საარჩევნო კოდექსში უკვე შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიას არჩევნების დღეს საკუთარი სიების მონიტორინგის უფლებამოსილება ენიჭება. პროექტი კარდაკარი 15 ივლისს დასრულდება. Მიმდინარეობს ამ მონაცემების ელექტრონული ფორმირება. 15 ივლისამდე მოხდება პრობლემური მისამართების გადამოწმება. Ეს არის 9 და უფრო მეტი ამოქცევლის გადამოწმება, სადაც იკითხება, რომ თვითონ მისამართზე არის ბევრი ამოქცეველი. Თუმცა აქ განპირობებულია პრობლემა, როგორც მიწერებით, ასევე თავად დამისამართებით.
Controlis palatași dacă trebuie biseria grăzel de bamgerat ma controlele ma batum și sami adamen dacă trebuie partia tauis palisa cartul șemțir veli patri țințchi la zeta conservativului partiz batumis regionalului organizației stambi domare tauit pații ca ze ori sa atis ganmă lupa și urmă dacă trebuie. Pat controlis palatași armă madgenle pe gușin dau ca și nende dacă trebuie misul astroves. Țințchi la zem tauis palsa cartul os arvat asilari holo David pații ca zem conservativul partia stormeti atasilari șestira. Iurist rami papitis ganțha de bituki controlis palata agneș Pirep Sucanu, nu șemum cirvele bat ceatulis și s-a zluamat, tanhis, hutma, biodenovic, jarima, da, ekisrot. Gushin, da, mi-e ca vilna horguanma, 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 da, Magram, în buni, felicitări la mine, sunt prost, fara, ca să zic, dacă te desgan, s-a debat să monitoring zeda, ar aima zeta, mi-am dat niște metrouri, va șei, da. Pe anul mocem, sunt hoși, când am gândit nerum, ar vaia ta soțila rigada i hada, va durma badrit, sunt schilazem, partea ta ușpar sa cartos, asta cu atât de poziție, și s-a zboi, s-a urmat și a tasilari, da, jar indes, tu i kneva, am is survili, felicitări la fridan, survili, atunci am dat alepsi, da, sarari, ar kneva, obiecturi, da, canonier, gada, spatele. Briefing-i gai merta am umrcevelta liga și organizații stambi domarim coca gunțazim jurnalistep sa alternativului cardagaris monace me bigațnum. Gunțazis ganțha de bitmart tot pilișii de audgenil misa mărză registră rebulta cu elnii de gasulta da gardațulta sa iatur audenuba am umrcevelta si istru amet procent și adgens. Pilișii, uțcoi ce imhopeva, cueni monace me bit, exuiatas oras oza tertuiti am umrceveli, da audgenili anu mițerilia, șvidiatas as ormoza turmeti am umrceveli, Gardațul ia, șvidațul a amurcevului, gardațul ia și, da, hoive 13% ani, participații, sapuzului, capio signalia, romheli supleva, triamandeli moțemulovit, arab, ireps, etel sindisieri, arceonevis, ceadarevas. Ramden Mecutis din cartul Elni se da literaturii scamustaze abiturientebis meothe nagadișevida. Registrația ursa a zedaizro. Pirveli sesii din camusul abiturientebis canțha debit camustas tavi madulat gartues. Camustebi cartul Elni se da literatura și Șvica a zedasrubeda. Economiul zeminda mohotra, ara, argam ciurubie. Ari oisitit tuli, dalian tuli ari. Kier tulio, ce-am tvesit tulio? Adule bico, tot unde ai mesat din noda, teme bico sa te rog mesat. Ახალი მემარჯვენეები კიდევ ერთხელ აკრიტიკებენ ხელისუფლების პოლიტიკას საწვავის ფასებთან მიმართებაში. მემარჯვენეების თქმით, ეს საკითხი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სოფლად მცხოვრებთათვის. სასოფლო სამეურნეო სამუშაოების წარმოება პირდაპირაა დაკავშირებული საწვავის ფასებთან. პარტიამ რამდენიმე კვირის წინ სქემა წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც საწვავის რეალიზატორები 1 ლიტრ ბენზინში მოგების სახით 40 თეთრს, ხოლო დიზელში 50 თეთრს იღებენ. Მოსახლეობა რომ ძვირს იხდის პროდუქტებში. Მოსახლეობას რომ გადაადგილება, ტრანსპორტის სარგებლობა ძვირი უშდება. Ის რომ სოფლის მეურნეობაში მიწების უდიდესი ნაწილი დაუმუშავებელია. Და ზოგადად ის რომ ქვეყანაში ცხოვრება არის ძალიან ძვირი, ეს განპირობებულია საწვავზე მონოპოლიებით. Cristian Democrat, ebit Pilisis, Biugeci, 6 ani, Sulebeb, Sarit, Hmebien, Amishe, Sahab, Sagreb, Ustam, Ždomaris, Modglim, Džaba, Samușiem, Trezganat, Hada. Samușiem, Stmit, Socialul, Programeps, Or Milion, Nahevari, Laria, Kaldeba, Sramet, Milionit, Velit, Pilisis, Ahalis, Socialis, Programas, Azeve, Huti, Milioni, Avariul, Sahlebis, Programas. Cristian Democrat, ebit Gans, Hada, Bitoretas, Tormetitlis, Biugeci, Igve, Kucebis, Buaspalteva, Dagreg, Milirat, Oretas, Hermetitlis, Biugeci, Rogatvalis, Nebuli. Sagreb, Ustapina, Sosa, Bugeto, Komisie, Stam, Ždomari, Ramas, Šošiašuli, Džaba, Samușiem, Zbraldebeps, Aritan, Mi-aș fi trebuit să fiu în ხდება. Ai არის ის tanhebi, sadat, savida, realudat, asfaltis, safari, sadat, gamopopili, tanhebi. Ai tanhebi, șeiciama, samsuharot, dar ce îndresi, mi-aș fi trebuit să arcim, dar ai saci, damatevi de tanhebi, uke una gamuaclot, socialul programeps, una gamuaclot, avariul sahlebs, una gamuaclot,
ძველი თბილისის ახალში ჩოთხრეს და მთლიანობაში 26 მილიონი მიმართოთ ნაციონალური მოძრაობის წინასაარსებო ასე ვთქვათ ყულაბაში. ჯაბა სამუშია სადნახა ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ამ ქუჩები რომლებიც კეთილ მოეწყო 2011 წელს, 2012 წელს აღარ კეთილ მოეწყობა, რადგან დაგვრჩა ჩვენ ქუჩები დედაქალაქში, რომელიც საჭიროებს კეთილმოწყობას, მოასფალტებას და ეს პროგრამები გრძელდება როგორც საარჩევნო, ისევე არასაარჩევნო წლებში. აქედან გამომდინარე შეფასებები აბსოლუტურად არაადეკვატურია. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქართული ოცნების კამპანიის კარდაკარის მონაწილეებს მუშაობის შესრულებაში ხელს უშლიან, როგორც კარდაკარის მონაწილეები აცხადებენ, სოფელ ზარზმაში მოსახლეობა არ შეუშვა. ამის მიზეზად ზარზმელებმა პოლიციის მხრიდან ზეწოლა დაასახელეს. სოფელ ფხეროში სამუშაოების შეწყვეტა კი კარდაკარის მონაწილეებს სოფლის გამგებელმა მოსთხოვა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სიმონ პარუნაშვილმა მეცხრეართან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ აღნიშნული ფაქტების შესახებ არაფერი იცის. Vimqofobodit sopel zarzmashi gasuli ubanze sadats unda sagvetarebia kardakaris programa. Dakhda sopeli ashevisho sopelshi. Imitoro politsiis tanamshnoblebi amovidin da daashines khalk. Zogs dacheriti mokrebia, zogs riti mokrebia chven arvisit da sopel malar migvigo. Sopelis mosakhleoba dagvekhta pidapit tsentshi ikari didi sakhtari sakhtaris tsin mivedit. Bogon mogveshvit, mishegvekhvis problemas. გაფრთხილებული ვართ, არ შემოვუშვათ სახლში და სოფელში ეს ხალხი. ამდენიც ამოვეთ რა გვექს. მოვარდა კია ჭიღლაძე, გამგებელი, ხეროს გამგებელი. ერთი სამჯერ დამაჯაგავა გეეთრი აქედან ვა აღარ დაგინახოთ აქეთენ ჩვენ თქვენი თავიო. თუ არა გაგაფრთხილებთო. არაფერი გასაცია უშია და უფლება ხოლმე. ჩემი თანამშრომლები არ არსებობს ახლა, შესამჩნევად გავარკვევთ პოლიციას არ არსებობს. ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ალექსანდრ ვერჟბოუ დღეს ბათუმში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ბაჩო ახალაიმიტე ნატოს გენერალური მდივნის მოადგილემ ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთეს და განაცხადეს, რომ კონფერენციის მთავარი თემებია უსაფრთხოება ევროპასა და სამხრეთ კავკასიაში, კიბერუსაფრთხოება, საერთაშორისო უსაფრთხოების მისია და ჩიკაგოს სამიტის შემდგომ სამომავლო გეგმები. შეხვედრა, რომელიც ამ წუთებში სასტუმრო რედისონ ბლუში მიმდინარეობს, მედიისთვის დახურულია. Minister Akhalai and I just had a very good working meeting. თავდაცვის მინისტრთან ბაჩო ახალაიასთან ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა და მადლობელი ვარ თქვენი სტუმართმოყვარეობისთვის. შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოსა და ნატოს ურთიერთობები, მონაწილეობა ავღანეთის მისიაში და სამომავლო გეგმები, ასევე რეგიონალური უსაფრთხოების საკითხები. ეს ჩემი ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ძალიან კარგი შეჯამება იყო. It's a nice conclusion to the official portion of my two-day trip to Georgia. ბატონი ვეშბოუ როცა იყო თავდაცვის მდივნის მოადგილე ამერიკის, ჩვენ მასთან ერთად დავიწყეთ ცალკეული რეფორმები, რომლებიც მიმდინარეობს ჯერ კიდევ საქართველოში და ამ მიმდინარე რეფორმების პროგრესზე ჰქონდა საუბარი. ნუ იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, ვთავი მეტონთან მომავალშიც გაგრძელება ჩვენი თანამშრომლობა. ჩვენს მახლობლად რეგიონში პრაქტიკულად დღეს ხდება მსოფლიოს მედია. საქართველოს ეს ყველაფერი ცხადია, ეხება საქართველოს როლიც ძალიან გაზრდილია. ამიტომაც იყო რაი, ამიტომაც არის რომ წელს ამ ტრადიციული კონფერენციის თემატიკა უფრო მასშტაბური და გლობალური იყო ვიდრე იყო აქამდე. თბილისი პლუს 35 გარემოს დაცვითი განათლება და მდგრადი განვითარებისთვის საქართველოს მთავრობის ორგანიზებით თბილისში ამ სახელწოდების კონფერენცია 6-7 სექტემბერს გაიმართება. დეტალებზე გარემოს დაცვის მინისტრმა გოგა ხაჩიძემ ბრიფინგზე ისაუბრა. კონფერენციაში მონაწილეობას 400-ზე მეტი დელეგატი მიიღებს, მათ შორის ქვეყნის პირველი პირები. პროექტი UNESCO-ს და გაეროს გარემოს დაცვის პროგრამის პარტნიორობით ხორციელდება. ეს იქნება საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური კონფერენცია გარემოს დაცვის საკითხებზე, ძალზედ მნიშვნელოვანი და ჩვენ ამით ერთგვარ ხაზგასმას ვაკეთებთ იმ ფაქტით, რომ თანამედროვე კაცობრიობამ ზოგადად გარემოს დაცვის განათლებაზე მსჯელობა დაიწყო პირველად ასე თბილისში და რასაც შედეგად მოყვა თბილისის დეკლარაცია 1977 წელს და ჩვენ ხაზგასმით ვაგრძელებთ იმ ისტორიულ მემკვიდრეობას. ეს კონფერენცია ერთი მხრივ შეაჯამებს იმ ძირითად მიღწევებს, რომელიც აქამდე არსებობს, სხვადასხვა ქვეყნების და კონტინენტების მაგალითებზე ისაუბრებს, როგორც დასახავს იდენტიფიკაციას გააკეთებს იმ სირთულეებს, როგორც სირთულეებმაც პროგრესი შეაფერხეს ამ მიმართულებით და ასევე დასახავს სამომავლო გეგმებს სხვადასხვა ქვეყნებისთვის და რეგიონებისთვის.
გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ევროკავშირმა ევროზონის ეკონომიკის სტიმულირებისთვის 120 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტი დაამტკიცა. თანხა ძირითადად ბანკების რეკაპიტალიზაციას მოხმარდება. გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ბრიუსელში ევროპელი მაღალჩინოსნების 13 საათიანი მოლაპარაკება. ფინანსური დახმარება ევროპის სტაბილიზაციის საერთო ფონდიდან გამოიყოფა და სახელმწიფო ბანკს არ დაემატება. შეთანხმება ევროზონის საბანკო სისტემაზე ევროკავშირის კონტროლის გაძლიერებას ითვალისწინებს. ფინანსური ინსტიტუტების მუშაობა სპეციალური სამეთვალყურეო ორგანო გააკონტროლებს. Banks can be recapitalized directly. Ჩვენ ბანკების პირდაპირ რეკაპიტალიზაციაზე შევთანხმდით. სამისო კი ყველაზე მთავარი პირობა ერთიანი სამეთვალყურეო მექანიზმის შექმნა იქნება. ქვეყნებს, რომლებიც კარგად იქცევიან, შესაძლებლობას ვაძლევთ ისარგებლონ ფინანსური სტაბილურობის ინსტრუმენტებით. Julian Assange არაპირებს ბრიტანეთის პოლიციას ჩაბარდეს ამის შესახებ სკანდალური ვიკილიქსის დამფუძნებელმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. Assange ამდრომდე ლონდონში ეკვადორის საელჩო საფარებს თავს, სადაც მას პოლიციის განყოფილებაში გამოცხადების უწყება მიუვიდა. უარის შემთხვევაში შესაძლოა მისი დაპატიმრების ორდერი გაიცეს. Julian Assange დიდი ბრიტანეთიდან შვეიცარიაში ექსტრადიცია ემუქრება. ავსტრალიელი ჟურნალისტი პოლიტიკურ თავშესაფარს ეკვადორის ხელისუფლებას თხოვს. Limași studentebis acția polițiastan ședakebit dasrulda acțiis monațilebi umagles sasavlebrebshi ahal kanon saprotestebin romlitsats mati ganchadebis studentebis tavisupleba izgudeba. Ambohebulebma universitetis administratsiis shenobashi shechrats sades tsina dritki studentebi dekanis ofisshi shetsvilden. Samartal damtsavebma 5 aktivisti daapatimde shedakebis shedegat 2 politsieli dashavda. Დიდი ბრიტანეთის ჩრდილოეთ ნაწილში მეორე კვირაა წყალდიდობა გრძელდება სტიქიას, ერთი ადამიანი ემსხვერპლა, დატბორილია საცხოვრებელი სახლები და გზები. ბელფასტში ელექტროენერგიის გარეშე ათასობით ოჯახი დარჩა. წყალდიდობა ორკვირიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. სტიქიის გამო ხრები ჩეჩერებულია სარკინიგზო და საავტომობილო მიმოსვლა. Chinuri kosmosuri Homaldi orbitaze 13 dghiani misiis shemdeg dedamitsaze tsarmatebit dabrunda. Homaldis dabruneba natsionaluri teleaxis pirdapir etherši gadaitsemoda ekipajis tsevrebs shoris iqo pirveli chineli kosmonavti khali. 2003 tsilidan es chinetis ukve meotkhe tsarmatebuli misiaa kosmoshi, romelsats didi mnishnelobaa aks 2020 tsilistvis kosmosuri sadgulis shetnis programis gankhortsielebistvis. Am dorit să vă spun că sunt informații despre 6 saate de abrumare, dar gata, tot arci ce înseamnă.